ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი ცხლაზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. რუსთავში უკაცრავად დღეს გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ქართული ოცნების რიგით მე7 აქცია კოალიციის მხარდამჭერები რუსთავში შარტავას მოედანზე შეიკრიბნენ. მოგესალმებით შემოსაყვანელო ხალხო. მოგესალმებით რუსთაველებო. მოგესალმებით ჩვენ საქართველოს. დღესალების წინვალებსაც აუძგილოთავ. დაგეტილი ავტოსადგურები და ტაქსოპარკები როგორ უშლიდნენ ხელს რუსთავის აქციაზე წასვლის მსურველებს ქვემო ქართლში. ხუშინ გამოგვიცხადეს ჩვენ მოხელმძღვანელობამ, რომ ყოველი არც ერთი ვარშავში არ გავუშვათ. საით არ გავუშვათ? ბატონო, თბილისის თუ. ბატონო არ გავუშვათ? ალბათო, ნათაც არიწოდე რა, ალბათო რუსთავში რო დარდებაო. ივანიშვილის სახელწოდე რა, ალბათ მაგრიგეთსა. რუსთავში კოალიცია ქართული ოცნების აქცია დასრულდა. ბიძინა ივანიშვილმა შეკრებილ მხარდამჭერებს კოალიციის ძირითადი პრიორიტეტები გააცნო და ოქტომბრის არჩევნებში მხარდაჭერისკენ მოუწოდა. ივანიშვილმა საკმაოდ ვრცლად ისაუბრა არჩევნებზე და მის მნიშვნელობაზე. მოგესალმებით რუსთაველებო. მაგრამ მეოცე საუკუნის შუა წლებიდან რუსთავმა ახალი სიცოცხლე შეიძინა, მთელი საქართველოდან რუსთავში მოიყარეს თავი. მოგესალმებით შემოსაყვანელო ხალხო. მოგესალმებით რუსთაველებო. მოგესალმებით ჩვენ საქართველოს. ფეისალების წინვალებსაც აუძგილოთავთ. დღეს რუსთაველებს ვხვდებით ხალხო. რუსთავს ისე როგორც ჩვენს ქვეყანას დიდი ისტორია აქვს, მაგრამ მეოცე საუკუნის შუა წლებიდან რუსთავმა ახალი სიცოცხლე შეიძინა და საქართველოს უდიდესი სამრეწველო ცენტრი გახდა. ამ ქალაქში განსაკუთრებულად იგრძნობოდა ქართველი კაცის მუყაითი შრომა. ერთ დროს ქართული ინდუსტრიის ბურჯი დღეს თითქმის უფუნქციოდაა დარჩენილი. კიდევ რა ძირითადი მესჯები გააჟღერა ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ აქციაზე პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა მალხაზ ჭკადოა ისაუბრებს. ბიზნესი, სასამართლო, მედია, არჩევნები, ეს ის ძირითადი თემები გახდათ, რომელიც ყურადღება გაამახვილა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა. აქცია, რომელიც დაახლოებით რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, სწორედ ამ მესიჯების მატარებელი იყო. აღსანიშნავია, რომ ეს არ გახდათ ქვემო ქართლის აქციის გახდათ მხოლოდ რუსთავის აქცია, რომელმაც გააერთიანა რუსთავში მცხოვრები კოალიციის მხარდამჭერები და მათი აქტივისტები. რაც შეეხება მესიჯებს, რომ დავუბრუნდეთ, პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა ბიზნესზე და იმ მიმართებაზე, რომელიც რუსთავ უნდა იყოს. კერძოდ მან აღნიშნა, რომ წლების განმავლობაში რუსთავი გახდა სამრეწველო ცენტრი როგორც საქართველოსი, ასევე რეგიონის და აუცილებელი არის, რომ ეს ფუნქცია მას დაუბრუნდეს. მან აღნიშნა პუბლიკასთან საუბრის დროს ისიც, რომ ათასობით რუსთაველი, რომელიც მუშაობდა 90-ანდე მცირე თუ დიდ საწარმოში, დღეს ხელფასის გარეშეა დარჩენილი, ასევე კომპენსაციის გარეშე. ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში დაპირდა აკავურებს, რომ ის ხელფასები, რომლებიც გაყინულია პრაქტიკულად და საწარმოებიდან ვერ მიუღიათ, აუცილებლად მიიღებდა შემდგომ უკვე დიდი ინვესტიციების განხორციელების შემდეგ ამ ადამიანებს საკუთარი სამუშაო ადგილები აღუდგება. ჩვენ შეგვიძლია მისი განცხადება ეს მოკლე მონაკვეთი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. ათეული ათასობით მუშა მოსამსახურე ბედისანაბარადაა მიტოვებული. ამდენი წელი გავიდა და 5000 მეტალურგი ახლა ცელოდება სახელფასო დავალიანების მიღებას. ამ სახის გადახდას მათ სააკაშვილიც დაჰპირდა, მაგრამ როგორც ყოველთვის ესეც დაბირებად დარჩა. მე სიტყვას ვაძლევ ჩვენს მეტალურგებს, რომ აუცილებლად აღვადგენთ სამართლიანობას და თქვენ მიიღებთ თქვენს კუთვნილ ხელფასს და თქვენ დაიჭერთ თქვენ კუთვნილ ადგილს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ პირდები ჩვენს ბიზნესმენებს. ჩვენ დამამყარებთ წესრიგს, რომელიც შექმნის სტაბილურ კანონზე დაფუძნებულ გარემოს. დადგინდება თამაშის წესები და მისი შეცვლა ხელისუფლების ნებასურვილზე აღარ იქნება დამოკიდებული. ამის პირობას მე გაძლევთ. ასევე ჩვენ აღვადგენთ დამოუკიდებელ არბიტრას, რომელიც გადაწყვეტს დავებს სახელმწიფოსა და ბიზნესმენს შორის. არბიტრაჟი ძალიან ცოტა ხანს ფუნქციონირებდა საქართველოში, თუ გახსოვთ, და ის იყო სერიოზული ინსტიტუციური ბერკეტი ხელისუფლების განეკუთვნებისაგან ბიზნესის დასაცავად. სწორედ ამიტომ გააუქმა იგი ხელისუფლებამ. ჩვენ ამ ინსტიტუტს აუცილებლად აღვადგენთ და გავაძლიერებთ. დიახ, ჩვენ მოვალთ და დავამყარებთ წესრიგს, მაგრამ ეს წესრიგი დემოკრატიაზე, სამართლის უზენაესობასა და ადამიანის ღირსების პატივისებაზე დამყარებული წესრიგი იქნება.
რუსთავზე საუბრისას ბიძინა ივანიშვილმა ასევე აღნიშნა, რომ ქალაქი, რომელიც ერთ დროს ასეულ ათასობით მოსახლეს იტოდა, დღეს თითქმის მისი მოსახლეობის ნახევარი არის სახელმწიფოს ფარგლებს გარეთ გასული, ეს იმიტომ, რომ მათ შესაბამისი სამუშაო ადგილები არ აქვს. მან აღნიშნა, რომ ქალაქი, რომელიც არც თუ ისე დიდი არის, პირველ ადგილზეა პატიმართა რაოდენობით. მან აღნიშნა, რომ კრიმინალურმა, თქვა სამყარომ, კრიმინალურმა მიგრაკელებამ და ასევე იმან, რომ ქვეყანაში სოციალური უთანასწორობა იყო, ბევრ ადამიანს ბოროტმოქმედებისკენ უბიძგა. შესაბამისად, რუსთავს ყველაზე მეტი პატიმარი ღავს. ეს სტატისტიკა მან მოიხმო ოფიციალური წყაროებიდან. ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, რომ გადაიხადება ყველა საქმე, რომელიც ეხება პატიმრების საქმეს, და თუ სახელმწიფო ჩათვლის, რომ ეს ადამიანები სახლშიც იხდიან ყოველგვარი დანაშაულის გარეშე, ისინი გათავისუფლდებიან. პატიმრების თემას ბიძინა ივანიშვილი ცლად შეეხო რუსთავში გამოსვლისთან. ჩვენ შეგვიძლია ეს მონაკვეთით შემოგთავაზოთ. ეს ხელისუფლება ხალხს იმითაც აშინებს, თითქოს ჩვენ მისი ოპონენტები პატიმრებს გავათავისუფლებთ და ყველა დამნაშავეს გარეთ გამოუშვებთ. ამას სინამდვილეში თვითონ აკეთებენ. ნამდვილი კრიმინალები გარეთ გამოუშვეს და ზონდერბრიგადაში განაწესეს, ხოლო არაერთი უდანაშაულო ადამიანი ციხეში ხავს გამომწნეული. როგორ მოხდა, რომ საქართველოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მშრომელ ქალაქს დღეს ყველაზე მეტი პატიმარი ხავს? იქნებს იმის ბრალია, რომ ერთდროს წელ გამართულ ქალაქს გაუგულარი უმუშევრობა და ზიღადაკე დაატყდა თავს? იქნებს შიმშილმა და გაჭირვება მიიყვანა ადამიანები დანაშაულებამდე? აწუხებს ეს კითხვები ვინმეს ხელისუფლებაში? შიერი კაცი ურს რომ მოიბარავს მითხარით, ერთი, როგორ შეიძლება წრობით ციხეში რომ იჯდეს? ყველა პატიმარი ჩვენი მოქალაქეა და მათი დროებითი იზოლაცია სულაც არნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო უარ უნდა თქვას თავის მოქალაქეზე და არაფრად ჩააგდოს თითოეული პატიმრის ბედი. თოდაც გაუძლოთ კიდე ბოდის მოგიხდით და 15 წუთში როგორმე დავამთავროთ. დავდგეთ, გაუძლოთ. დიდი მადლობა. დღეს საჯელის შეკრებითობის პრინციპმა მოიტანა ის, რომ მცირე დანაშაულის გამო ადამიანები სრულიად შეუსაბამო საჯელს იხდიან. ჩვენი საპატიმროები გადაჭედილია. აღარაფერს ვამბობ იმ ყოლა დაუტანელ პირობებსა და პატიმართა სიკვდილიანობის დაზე, რაც ასე გამოარჩევს ჩვენს ქვეყანას ცივილიზებული სამყაროსაგან. პირობას გაძლევთ, რომ ამ საქმეშიც დავამყარებთ წესრიგს. ჩვენ გადავხედავთ კანონმდებლობას, გავაუქმებთ საჯელის შეკრებითობას და ყველა პატიმარი დანაშაულის შესაფერ საჯელს მოიხდის. ამ ხელისუფლებამ მრავალი უდანაშაულო ადამიანი პრობაციონერად აქცია. გარდა იმისა, რომ ეს დღეს ბიუჯეტის შევსების ერთ-ერთი წყარო გახდა, ხელისუფლება მათ და მათი ოჯახების წევრებს შანტაჟითა და დაშინებით აიძულებს ნაციონალების სასარგებლოდ მუშაობას და არჩევნებში მხარდაჭერას. რა ვქნათ, ხალხო, ხო არ შევწყვიტოთ? როგორ ფიქრობ? ძალიან აგრები ხარ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გვპირდებით, რომ დამოუკიდებელი სასამართლო გადახედავს ყველა უკანონო პატიმრისა და პრობაციონერის საქმეს. პატიმრებთან ერთად ბიძინა ივანიშვილმა დღეს ვრცელი მონაკვეთი დაუთმო საუბარს იმაზე, თუ რას უნდა ელოდეს საზოგადოება 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებიდან. მან განაცხადა, რომ ყველა მოქალაქის ვალია მივიდეს საარჩევნო უბანში და დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია და ვის უჭერს მხარს, რომ ის მოვიდეს ხელისუფლებაში და გაატაროს რეფორმები, ან შეცვალოს დღევანდელი რეალობა. ბიძინა ივანიშვილმა ასევე ისაუბრა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე ხელისუფლების მხრიდან და აღნიშნა, რომ ყველა მოქალაქე, რომელიც დასაქმებულია საჯარო სამსახურში და მეტნაკლებად დამოკიდებული არის ნაციონალური მოძრაობის კეთილგანწყობაზე, ის ვალდებული არის თვალი დახუჭოს ამ კეთილგანწყობაზე და პირიქით თვალი გაუსწროს იმ რეალობას, რაც ქვეყანაში არის, და არა საჯარო სამსახურში დასაქმების მიხედვით, არამედ იმის მიხედვით, მისცეს ხმა ამ პარტიას, რომელიც იმსახურებს მის სიმპათიას. ჩვენ შეგვიძლია ეს მონაკვეთით შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში. იქნებ შიმშილმა და გაჭირვება მიიყვანა ადამიანს ხელისუფლებამ კარგად იცით არჩევნებში ყოველი ადამიანის გადაწყვეტილების მნიშვნელობა, მაგრამ ხან შეპარვით და ხან პირდაპირ იმაზრს მინერგავს, რომ ჩვენს ხმებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, რომ ყველაფერი მაინც სხვაგან და წინასწარ წდება. ამ ტყუილმა ისე ღრმად გაიდა ფესვები, რომ ძნელია მისი ამოძირკვა, მაგრამ მე ჩვენი ხალხის იმედი მაქვს. ჩემო მეგობრებო, ჩემო თანამებრძოლებო, თქვენ გათყუებენ, დააფიქრეთ კარგად. ყოველი მოქალაქის არჩევნებში მონაწილეობა და ხმის მიცემა არაფერს რომ არ ნიშნავდეს, რატომ დაიწყებდა ეს ხელისუფლება ასეთ გააფთებულ ბრძოლას ჩვენ წინაამდე? რატომ აიღებდა თავზე ხელს და მოჩვენებითი დემოკრატიულობასაც შეელეოდა, რომ როგორმე თქვენამდე მართვალნა სიტყვამ არ მოახციოს? კარგად იცის, როგორ დააყადაგეს ანტენები, როგორ გააჩერეს მაესტროს მიერ გავრცელება და ესე შემდგომ. ყველაფერს ვილობა, რომ ისე სიცრუეში დაგხვდებოდ, მაგრამ ვერაფერსაც ვერ მიაღწევენ. ხალხის არჩევანს პასი რომ არ ქონდეს, ეს ხელისუფლება ყოველი არჩევნების წინ არ დაარიგებდა ხან ტომარაფქვილს, ხან შაქარს, ხან 10 და ხან 20 ლარიან დახმარებას. საცინად გვიგდებენ და ამაში კარგად გავერკვეთ, იცოდეთ. ეს ამას მეორედ აღარ შეძლებენ და ვერ მოგვატყუებენ.
გამოშვების არცთუ მცირე ნაწილი ბიზნაიუმანიშვილმა დაუთო ინიციატივას, რომელსაც განახორციელებს ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, ეს ეხება რუსთავს, კონკრეტულად კი რუსთავის პროფესიული განათლების ქალაქად გადაქცევას. მან აღნიშნა, რომ ამ ქალაქს აქვს როგორც ტექნიკური, ასევე ყველანაირი პოტენციალი იმისთვის, რომ ეს ქალაქი იქცეს პროფესიული განათლების ცენტრად. მან აღნიშნა, რომ ის ასეულობით სპეციალისტ, რომელიც სხვადასხვა დროს მუშაობდა რუსთავის 90-ამდე მცირე თუ დიდ საწარმოში, პრინციპში ვალდებულიც კი არის ახალთაობას გადასცეს ის სოდნა, რითაც ქვეყანაში შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები და განცდა იმისა, რომ ახალგაზრდა არ უნდა დატოვონ სამშობლო. ჩვენ შეგვიძლია ეს მონაკვეთით შემოგთავაზოთ. რუსთავი შესაძლოა გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი, სადაც ახალგაზრდები არა მარტო თეორიულ ცოდნას მიიღებენ, არამედ შესაბამის პრაქტიკასაც გაივლიან სხვადასხვა ტიპის საწარმოებში. ახალგაზრდობა, სტუდენტობა, სასწავლო ცენტრები, სახელოსნოები, სტუდიები, ეს გამოაცოცხლებს რუსთავს და ახალ ფუნქციას მიანიჭებს ამ ქალაქს. გამოსვლის ბოლოს ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ წარუდგინა საზოგადოებას რუსთავში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ზვიაძიძიგური. მან ზვიაძიძიგურზე აღნიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძიძიგურს პოლიტიკაში დიდი წარმატებებისთვის ვერ მიუღწევია, მან მის ადამიანობაზე გამახვილა ყურადღება და თქვა, რომ ეს არის გულწრფელი ადამიანი, რომელიც ადამიანურ პრინციპებზე და მორალზე არასდროს ამბობს უარს, და კიდევ ერთი ხუმრობით თქვა, რომ სკანდირება საქართველოს გაუმარჯოს, სწორედ გამოსტილმა პოლიტიკასმა ამ შემთხვევაში ზვია ძიძიგურმა მას ასწავლა თან ძალიან კარგად. რაც შეეხება ვითარებას ჟიული შარტავის სახელობის მოედანზე რუსთავში, აქ თითქმის უკვე აღდგენილი არის სრულად მოძრაობა, რომელიც გადაკეტილი იყო რამდენიმე საათის განმავლობაში, როცა იმართებოდა კოალიცია ქართული ოცნების აქცია. ქალაქის დასუფთავების სამსახურთან ერთად კოალიციის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები იღებდნენ ამაში მონაწილეობას. მათ დაასუფთავეს მიმდებარე ტერიტორია, უკვე ხდება სცენის დემონტაჟი. როგორც ბიძინა ივანიშვილმა საზოგადოებას და აქტივისტებს განუცხადა, და 26-27 აგვისტოს კოალიცია განაახლებს შეხვედრებს ამჯერად რაჭაში, 2 სექტემბერს კი მორიგი აქცია გამართება კახეთში, თელავში. მადლობა მალხას ბიზნევანიშვილის გაჟღერებულ ძირთად მესიჯებზე. მალხას ჭკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნების რიგით მე-7 აქცია რუსთავში დაახლოებით საათ ნახევარს გაგრძელდა დღევანდელ აქცია, იმითაც გამოირჩეოდა, რომ რუსთავის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი უკვე დასახელებული იყო, თუმცა კოალიციის ლიდერმა შეკრებილ მხარდამჭერებს ვია ძიძიგური კიდევ ერთხელ წარუდგინა. შეკრებილ მოსახლეობას მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა ძიძიგურმაც მიმართა. ეში რა მოხდა თქვენ კარგად ვიხარო და იმიტომ რომ რაც აქ დღეს ბიძინა ივანიშვილმა ილაპარაკა დღეს რუსთავში მე მიხარო და ბიძინა ივანიშვილი ჩამოვა ქალაქში ის გაკეთდება ეს არის ძალიან პარტიზი არჩევანი და ჩვენ ერთად უნდა გავიმარჯოთ ამ კოალიციაში ზვია ძიძიგური აუცილებლად გამორჩეული პიროვნება მას განსაკუთრებული ადგილი აქვს თუ გნებავთ ყველაზე გამოცდილი პოლიტიკოსია ჩვენში ყველაზე სტაჟიანია და მე გაძლევთ პირადად სიტყვას რომ არ არსებობს ამ ხნის პოლიტიკოსი საქართველოში, რომელსაც ესე კაცურად ეცხოვროს. მას რა თქმა უნდა დიდი წარმატებებისთვის არ მიუღწევია. მას არ ქონია საუბედუროდ ვერ მოახერხა დაწყებული ზვიადიდან ვერ მოახერხა და ვერ მიიღო დიდი წარმატებები ციხეშიც იყო ეს კაცი. ბევრი გაჭირებაც გადაიტანა, მაგრამ არასდროს კაცობაზე უარი არ უთქვია. ჩვენს გუნდში არც ერთ პიროვნებას ერთმანეთში აქვს პრობლემები, პატარ-პატარა დიდი პრობლემები ჩვენს კოალიციაში არ არსებობს, მაგრამ პატარ-პატარა პრობლემები არსებობს. არ არსებობს არც ერთი პარტია, არ არსებობს კოალიციის არც ერთი წევრი, საბჭოს არც ერთი წევრი, რომელსაც არ უყვარდეს ზვია ძიძიგური და რომელსაც ელემენტარული ოდნა მაინც პრეტენზია გაასწეს მისამი. აი ესეთი კაცია ზვია ძიძიგური. აი ესეთი კაცი გაყოლებათ რუსთაველებს. მე გაძლევ პატიოსან სიტყვას. შეიძლება რაღაც არ გამოუვიდეს, შეიძლება სათისი არ მოხდეს, მაგრამ არასდროს კაცობას, არასდროს სამართალს არ უღალატებს. ძალიან წესიერი კაცია, ძალიან ნერვული კაცია, ძალიან გამოცვლილი კაცია. დაუდეკით მას და არ უღალატოთ. აუცილებლად უნდა გაიმარჯოს ზიადმა. ყველაზე მეტად დღეს რუსთავში მე მიხარო და ბიძინა ივანიშვილის ჩამოსვლა. მიხარო და იმიტომ, რომ რაც აქ დღეს ბიძინა ივანიშვილმა ილაპარაკა, რუსთავ ქალაქში ის გაკეთდება. ერთხარ ესგას მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც რუსთავისა და მთელი საქართველოს მოსახლეობის 90% უმუშევარი, შეურაცხყოფილი, დამცირებული თამაშგარეთ მდგომარეობაში დატოვა და მეორე მხარესგას ბიძინა ივანიშვილი, რომელიც 20 წელია ლეგენდა იყო ჩვენთვის, რომელიც მხოლოდ აკეთებდა, მხოლოდ აშენებდა, მხოლოდ გვეფერებოდა, თვითონ რომ სახეზე არ გიგვენახა.
დღევანდელ აქციას უკვე მოყვა გამოხმაურებები შარტავას მოედანზე გამართულ აქციას პოლიტიკოსები და მოქალაქეები აფასებენ თემას პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა განაგზობს ნოდარ კიდევ ერთხელ მოგესალმებით დაგისმით დიახ, მოგესალმებით. თორნიკე აქციის დასრულების შემდეგ უკვე კომენტარები გააკეთეს პოლიტიკოსებმა, პოლიტიკურმა ლიდერებმა, როგორც ისინი აცხადებენ, დღევანდელმა დღემ და დღევანდელმა აქციამ ქართული ოცნების კოალიცია, ქართული ოცნების ლიდერებს დაანახა ის, რომ ნდობა საზოგადოებას ქართული ოცნების მიმართ აქვს და ეს ნდობა სწორედ უნდა ყველაფერი უნდა გააკეთოს ქართულმა ოცნებამ იმისთვის, რომ ეს ნდობა გაამართლოს. რუსთაველი მეტალურგების, ინჟინრების, ქიმიკოსების საწარმოები ამ ტალღას ვერაფერი ვერ აჩერებს. უამინდობა, პატრულის წინააღმდეგობა, საჯარიმოზე გადაყვანილი მანქანები, საჯარიმო მძღოლები, მნიშვნელობა არ აქვს. ხალხი აზრჩებული, ამ ტალღას ვერაფერი ვერ აჩერებს. პირველ ოქტომბერს, აი ეს ემოცია, რომელსაც ვიდამ აქციებს ამხედავთ, ეს განწყობა, ეს დამოკიდებულება, საარჩევნო ყუთებში აი ეს ახება ქართული ოცნების გამარჯვებით. დაანახა უდიდესი მხარდაჭერა ამ ქალაქში, დაანახა უდიდესი მხარდაჭერა მთელ საქართველოში. ამ წემაში რომ ადამიანები ფეხს არ მოიცვლიან და ბოლომდე დაესწრებიან მიტინგს, ეს იმას ნიშნავს, რომ მათ მართლა აინტერესებს. აქციის დასრულების შემდეგ უკვე კომენტარი თავად კოალიციის ლიდერებს გააკეთა და იგი გამოეხმაურა დღევანდელ შეხვედრას დემოკრატიული საქართველოს ლიდერთან ნინო ბურჯანაძესთან, როგორც აღნიშნა ბიძინა ივანიშვილმა, იგი აპირებს გამოიყენოს და კოალიცია აპირებს გამოიყენოს თავად ყოფილი ვიცე-სპიკერის, ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარის, ასე ვთქვათ, გამოცდილება და ითანამშრომლოს მასთან, თუმცა კოალიციის რეჟიმში თანამშრომლობა არ იქნება, მაგრამ კონკრეტული მაჟორიტარული სისტემით ითანამშრომლებენ ისინი და გარკვეულ რაიონებში დააყენებენ ერთობლივ მაჟორიტარ კანდიდატებს. მე შეგახსენებთ, რომ ამას წინ უძღოდა თავად კოალიცია წინ უძღოდა დემოკრატიული საქართველოს ლიდერის ნინო ბურჯანაძის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ იგი არ მიიღებს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო. თბილისიდან სამარშრუტო მიკროავტობუსების მოძრაობა შეჩერებული იყო ბოლნისში და ბაკაზრეთში, მგზავრები ტრანსპორტს რამდენიმე საათის განმავლობაში უშედეგოდ ელოდნენ. ჩვეულებრივ კაზრეთის სადგურიდან სამარშრუტო მიკროავტობუსები ყოველ 9 საათში გადის. ტრანსპორტის კოორდინატორი ამბობს, რომ მძღოლებს თბილისის მიმართულებით გასვლა ხელმძღვანელობა მოუგზავნა. ადგილობრივები მოძრაობის შეზღუდვას დღეს აქციას უკავშირებენ. ანალოგიური შემთხვევა იყო ბოლნისში 26-27 მაისს, მაშინ სამარშრუტო ტაქსებს გადაადგილება ადგილობრივი პოლიციის თანამშრომლობა უგზავნეს. თბილისიდან არ მუშაობდა ავტოსადგური თეთრი წყაროშიც და მგზავრებს რაიონიდან თბილისის მიმართულებით გადაადგილების საშუალება არ ეძლეოდათ. ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე გამოკრული იყო განცხადება, სადაც ეწერა, რომ 19 აგვისტოს ავტოსადგური არ მუშაობს. სატრანსპორტო მოძრაობა მხოლოდ 3 საათის შემდეგ აღდგა. სადგურის კოორდინატორის განცხადებით ავტოსადგურის დაკეტვა უფროსებმა დაავალეს. მისი განცხადებით მომხდარი რუსთავში ქართული ოცნების აქციას უკავშირდება. ინფორმაციას ადგილობრივებიც ადასტურებენ. დღეს თეთრი წყაროს რაიონში განცხადებაც არის გამოკრული, რომ არავით არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს, პარალიზებული აბსოლუტურად ყველანაირი ტრანსპორტი, ტაქსებსაც კი დაურეკეს და ნომრები გაათიშინეს, რომ საჭიროების შემთხვევაში რომ ვერავინ ვერ წავიდეს, ანუ ხალხი არის პარალიზებული. გუშინ გამოგვიცხადეს ჩვენმა ხელმძღვანელობამ, რომ ხოლმე არც ერთი მარშრუტი არ გაუშვათ. საით არ გაუშვათ? ბატონო, თბილისის კი. ბატონო, არ გაუშვათ? ალბათო, ნათაც არ იცოდე რა, ალბათო უცავსურო ტარდებაო. ივანიშვილის საიტებზე რა, ალბათ მაგრიგეს იცოდე. არსა ალბათო ამბობდნენ რა. ხოლო რა უფრო უნდა? არ უშვებენ არსაც. იქით მითხრით ეს. ვის არ უშვებენ? აი მარშრუტები აბზადიან, თქვენ ხო ხედავთ რა? ხოლმე თქვენ რუსთავისკენ არ დადიან? ხო, დღეს მიტინგი არის, რაღაცა ითქო და არც იქით უშვებენ, არც იქით. იგი არ უსწავში და აქეთ არ უშვებენ და რატო არ უშვებენ არ ვიცი, მეც ახლა თბილისიდან ამოვიდი ფუჩში. უკანონო გასვლები ამოვიდი. აქედან არ მიდიან, არ გასულა. ქართულ ოცნებას ყავს მხარდამჭერები, ნაციონალურ მოძრაობას კი დამჭერები. ეს განცხადება დავით მაღრაძემ ქართული ოცნების რიგით მე-7 აქციაზე გამოსვლისას გააკეთა. საქართველოს ეროვნული ჰიმნის ავტორმა შეკრებილ მხარდამჭერებს ფერისვალების დღესასწაული მიულოცა და ერთად გომისკენ მოუწოდა. მაღრაძის გარდა კოალიციის მხარდამჭერებს ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმაც მიმართეს. რა ვქნათ ხალხო, ხوار შევწყვიტოთ, როგორ ფიქრობთ? ციური ბერკეტი ხელისუფლების განეკუთხეობისგან ბიზნესის დასაცავად. ჩვენი ბრძოლა არის სამართლიანი. ჩვენ მივდივართ არჩევნებზე, მაგრამ ხელისუფლება მაიყო ქვა ხელში და ქვებს ისვრის. ეს მეიგავე გავიდა მომსახურების ზონიდან
და ქვის ხანაში აბრუნებს საქართველოს. ქვის ხანაში ქვევს ისურის, კარალესი იყო ეს ნიშმიში თუ სხვადასხვა კუთხეში ქვა გაისროლეს უკვე. მან ხალხს ხელში ქვა დააჭერინა. ხალხს ვის დიფერენცირება ესეთი მოხდა საქართველოში. ქართულ ოცნებას ყავს მხარდამჭერები, ნაცმოძრაობას ყავს დამჭერები. ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამ გადამაფიქრებინა ამ ქვეყნიდან წასვლა და დღეს მე ამაყივარ რომ აქ ვდგავარ თქვენს გერდით რუსთაველებო და ვიღაც არალეგალი ემიგრანტი არ ვარ. ეს ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურებაა ხალხო. გაუმარჯოს! რუსთავში სანამ ქართული ოცნების შტაბი გაიხსნებოდა, აი ამ მაისური დავდიოდი ქუჩაში და გაკვირებულ ხალხთან ერთად გაკვირებულ ხალხს კითხვა ქონდა, ნუ თუ არ გეშინია ამ მაისურით რომ დადიხარო, არ გეშინია რომ დაგიჭირონო, ნუ თუ შენც მეოცნებე ხარო, ირონიულად მეკითხებოდნენ, მაგრამ მე მინდა უპასუხო მათ, დიახ, მე მეოცნებე ვარ. აქციის დასრულების შემდეგ ლიდერებმა კომენტარები პრობლემებზეც გააკეთეს, რომელიც კოალიციის მხარდამჭერებს შეექმნათ. უბრალოდ დაწრულები თუ რას აცხადებენ პოლიტიკოსები პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე ისაუბრებს. აქციის დასრულების შემდეგ ქართული ოცნების ლიდერებმა კომენტარები გააკეთეს და იმ პრობლემებზე გაამახვილეს ყურადღება, რაც აქციის ორგანიზებისას შეხვდნენ. თინა ხიდაშელის განცხადებით ძირითადი პრობლემები აზერბაიჯანელ მოსახლეობას შეხვდა, რომელთა სატრანსპორტო საშუალებები გააჩერა საპატრულო პოლიციამ და მას შემდეგ, რაც იქ აღმოაჩინა ქართული ოცნების მაისურები, სატრანსპორტო საშუალებების ნაწილი საჯარიმოზე გადაიყვანა, ნაწილი კი უბრალოდ დააჯარიმა. თინა ხიდაშელის განცხადებით ამ დაბრკოლების მიუხედავად აზერბაიჯანელმა მოსახლეობამ რუსთავის აქციაზე ჩასვლა მაინც მოახერხა. დღეს ასევე ქართული ოცნების აქციისთვის ხელი შეშლა ცდილობდა ნასო მდგომარეობაში მყოფი მამაკაცი. მან თავდაპირველად სცადა ჯებირების წაქცევა, თუმცა სიტუაცია მალევე განმუხტა ქართული ოცნების აქციის ორგანიზატორებმა. მას ამის შემდეგ ჩვენ კითხვა დაუსვით მამაკაც, თუ რა მიზეზით სურდა აქციისთვის ხელი შეშლა, თუმცა მან ჩვენს კითხვაზე პასუხი ვერ გასცა და ტერიტორია მალევე დატოვა. ლიფლეტებს უპოულობდნენ ქართული ოცნების ან მაისურებს, მანქანები საჯარიმოებზე გადაიყვანეს, როგორც ხალხი გუყვება და მერე უკვე სხვა ტრანსპორტით წამოვიდნენ, ან არ ჩამოართვეს სატრანსპორტო საშუალებები, ჯარიმები გამოუწიეს. არაფერი განსაკუთრებული, ჩვეულებრივი უაზრო, არაფრის მომცემი სინამდვილეში მოქმედებენ. აქაც იყო ხელი შემჭი, ერთი გაგვიფუჭდა, არ ვიცი ეს რის მიზეზი იყო, დანადგარი, რომელსაც ჩვენ მართავთ ამ კონიციებებს და ხმაც გაგვეთიშა რაღაცა პერიოდი, მაგრამ ყველაფერი კარგად დამთავრდა. ვიღაცები აი მგობრებს ანგრევდნენ, ვიღაცები აი ვნიდან ყვიროდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი არის სისურველი. აი გასკე, გადი, გამოდი. ვიკითხე რა, გადი, გამოდი. ისეთი ის იქ არ ვიდა. აი არაუშავს, კაც ხდება ყველაფერი. არაფერი, არაფერი არ მოხსნა. ჩვენ ლიდერებს ასევე შევეკითხეთ, იქნება თუ არა კონკრეტულად ცალკე აქცია ქვემო ქართლში. მათი განცხადებით აქცია აუცილებლად გამართება ქვემო ქართლში, კერძოდ შეკრება იქნება მარნეულში. რაც შეეხება მომდენო აქციას, თუმცა მათ ზუსტი თარიღი ამჯერად არ გაახმაურეს, როდის იქნება შეკრება მარნეულში. რაც შეეხება მომდენო აქციებს, ლიდერების განცხადებით ის 26 და 27 აგვისტოს გამართება რაჭა-ლეჩხუმში, ხოლო 2 სექტემბერს უკვე თელავში. მადლობა გვანცა პირდაპირ ეთერში, გვანცა პაპავაძე საუბრობდა ბიძინა ივანიშვილმა აქციის დასრულების შემდეგ კომენტარი ნინო ბურჯანაძესთან შეხვედრაზეც გააკეთა. სა ისეთი შეხვედრა იყო მეგობრული და მე გავაკეთებ კიდევ ერთ მინიშნებას ამ შეხვედრიდან. ამ შეხვედრის გარეშე განცხადებიდან გამომდინარე, როდესაც მანი იყო გადაწყვეტილება, თქვენ კარგად გახსოვთ, რომ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებდა, რომ არ მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას, მანამ ჩვენ სოსო ჯაჭვიანი და ლუკა გურდანიძე მისი პარტიიდან ძალიან საინტერესო რომელი მაჟორიტარულად დავასახელეთ. ეს იყო კარგი მაგალითი თანამშრომლობისა, ეს იყო კარგი მაგალითი იმისა, რომ მე როგორ ფიქრობ ქვეყანასა და მის პერსპექტივას. და მე ფიქრობ, რომ მისაბაძი მაგალითი, მისაბაძი ქცევა ჩაიდინა კალბატონა ნინო.
თუმცა ყაჩემთვის ეს უხერხული ამაზე საუბარი რამდენადაც ეს პოლიტიკური ბრძოლა მიმდინარეობს და ის რომ მოუწოდეს სხვა პოლიტიკურ პარტიებს რომლებიც ოპოზიციონერებს მოიხსენებიან რომ შეწყვიტონ ბრძოლა არაკორექტული იქნება თუმცა ის რატომაც მიიღო გადაწყვეტილება ხალხთან მანინომ რომ შესაძლებელი არანაკლებ სხვა პარტიებისა მეხედულობაში მაქვს ის პარტიები არა ის ფსევდო პარტიები რომლებიც ხშირად ახსენენ და მიხსენებიან რომლებიც აშკარად ხელისუფლებასთან თანამშრომლობენ მე მათზე აქცენტს აღარ ვაკეთებ დღევანდელი აქცია სხვა აქციების მსგავსად ბერას სიმღერი დასრულდა მან შეგრებელი მხარდამჭერებისთვის თავისი ცნობილი ჰიტები შეასრულა პირველი ხადახან ვიბნები პასუხებს ხო როგორ ავაშენო ისასაც ვერ დაგრეს რო მოგმართავ შენობით ვიყურები მაღლა ყოლაში ვარ კონია ნიუ-იორკში სასი ვარ What happens to the stars how we treat it Let's just how we met kind of mess mama Let's cross the trip Let's switch this love Shells level shells left Ready I don't care for the disaster Let's go to crash cross the end now so much on a very hard cross I'll send it to go to see it please let's go to care for the change really really I'll send it to go and let's ask why I want to do trouble on the სამტრედის რაიონის სოფელ კულაში ქართული ოცნების აქტივისტი დააკავეს თავისუფალ ჭიდაობაში საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი სერგო კიღურაძე ბიძის შოთა კიღურაძის სახლში აიყვანეს. მოთხოვნის მიუხედავად სამართალდამცავების დაკავების ორდენი არ წარუდგენიათ ოჯახმა პოლიციას წინააღმდეგობა გაუწია რა დროსაც პოლიციელებმა შოთა კიღურაძეს და მის მეუღლეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენეს. მაია ახობაძეს წინაკბილები აქვს ჩამტრეული ძალადობის კვალი მას მკლავზე ეთყობა. სერგო კიღურაძე სამტრედის რაიონის პოლიციის განყოფილებაში ყავთ გადაყვანილი. ამ დრომდე უცნობია თუ რა ბრალდებით დააკავეს ქართული ოცნების აქტივისტები. მე რატო ვარ დასისხლიანებული და ქვევით რო ჩავედი ბოშში რო ჩაიყვანენ რო ვიყავით ხო მე წამოვიდნენ და ჩამანტრიენ კბილებს პოლიციის თანამშრომლები მიწყავდნენ ქალბატონო მიწყავდნენ ყველას მიწყავდნენ ჩემიშვილს მოკიდე ხელ და ზაბორზე მიაყედგენ რაფერა ჩემიშვილ დალურჯებული მოკიდეს ხელი გამოგვათრიეს ჩემი ოჯახობას ცემეს კბილები ჩაულეწეს ირა კბილები ჩამონტრეულია აკანის ქვეშ შემაგდეს თრევათრევით წამოვიყვანეს იქ ამბავიყო დაახლოებით 500-1000 კაცი თამოყრილიყო არაფერს ვერ გაგვდით ამ უსამართლო ცხოვრებაში გომში სოფელ გომში კახაკალაძის გამოსვლასთან დაკავშირებით ჩასლას ცდილობდნენ ზუსტად ის ადამიანები ეს ვარძილაშვილი ალბათ ვაგიტო არის სამტრედიაში ჩამოსული და იმიტომ ხავს უდესიანის ჯგუფი ჩამოყალიბებული რომ შვიდ მოსახლეობას შევარდეს ცემოს დედა მამა შვილი და ძალი წაიყვანო და დააგროვოს სრულად უსაფუძვლოდ ჩვენი აქტივისტები სოფელ იორმუღანლოში დაკავებული ქართული ოცნების წევრებს ქარამადინ მამედოვს და ნათიკ რასულოვს საგარეჯოს რაიონულმა სასამართლომ წვრილმანი ხულიგლობის ბრალდებით 15-დღიანი პატიმრობა შეუფარდა. საქმე ეხება სოფელ იორმუღანლოში ქართული ოცნების შეხვედრის დროს მომხდარ ინციდენტს, როცა შეხვედრის ჩაშლის მსურველებმა ფსევდოინფოცხრის ოპერატორს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. კოალიციის წევრები ამბობენ, რომ დაკავებულებს მხოლოდ დაპირისპირებული მხარეების გაშველება უნდოდათ იორმუღანლოს მსხოვრებლებმა მეცხრე არხს უთხრეს რომ შეხვედრის ჩაშლის მსურველები სოფლის გამგებელი და მისი ნათესავები არიან. ამ ინციდენტში მონაწილე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ საჩივარი პოლიციაში საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატმა თინა ხიდაშელმა შეიტანა. თუმცა ინციდენტიდან ცოტა ხანში სამართალ დამცველებმა მხოლოდ ქართული ოცნების წევრები დააკავეს. საგარეჯოს პოლიცია დაჭერით ქართული ოცნების კიდევ ორ წევრს ემუქრება. მიხედავთ იმისა, რომ არ ქონდა არანაირი მტკიცებულება, აღმოჩნდა, რომ როგორც ყოველთვის ხდება საქართველოში, ერთი პოლიციელის ჩვენების ფასი გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე ვიდეო კადრების, რომელშიც ყველაფერი ჩანს. მიუხედავად იმისა, რომ სასამართლოს იარმუღელოს ბაზარში მომხდარი ინციდენტის ამსახველი ვიდეო მასალა გადაეცა, ადვოკატის თქმით, მოსამართლემ მტკიცებულებები არ გაითვალისწინა. სასამართლომ 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა დაკავებულს, თუმცა სულ პასუხისგებლობით აცხადებს, რომ სასამართლოს ამ მისი არც ფაქტობრივი და არც სამართლებრივი საფუძველი არ ჰქონდა. ქართული ოცნების აქტივისტი ინციდენტის პროვოცირებაში ბრალ სოფლის გამგებელსდებს. იორმუღალოს მკვიდრი მუბარიზ მამედოვი ამბობს, რომ გამგებელმა თაფთიხ გაჯიევმა თავისი მხარდამჭერების შეხვედრაზე მის ჩასაშლელად მიიყვანა. გამზადებული ახალგაზრდები იორმონოს გამგებელის დიშულთან ერთად და ლამბოლოს გამგებელის
ნაცნობები, ერთი პიროვნება იყო ახალგაზრდა, თულას დეპუტატის შვილი და იმპეცხრას ცემეს და ჩვენ კიდე არაფერ ასახნდა. კენაბა და რაღაცები აშენებენ ხალხი. სოფელ იარმუღალოში ადგილობრივები კამერასთან ღია საუბარს ერიდებიან. ამბობენ რომ მეშინიათ. ყვებიან რომ ინციდენტში დამნაშავე პირები გამგებლის თაფთიხ გაჯიევის ნათესავები არიან. ვარაფერ მკითხულება არ არის, მარტო ერთი ინსპექტორ გამომძიებელი იძახს რომ ეგრე მოხდა 59 მეტრიდან მე დავინახე ის იგინებოდა, არა და იქ ვიდეო ფილი ჩანს კარგად რომ როგორ რა ვითარებაც იყო. იქ 25 მეტრაში ვერ გაიგებდა ვინ იგინებოდა 50 კაცის. იორმუღალოელები იმასაც ამბობენ რომ ადგილობრივ გამგებელს შინაგან საქმეთა მინისტრი დავით ახალაია პირადად მფარველობს. მეცხრე არხმა იორმუღალოს გამგებლის კომენტარის ჩაწერაცა და თუმცა სახლში მხოლოდ მისი ნათესავი დაგვდა, რომელიც ასევე იორმუღალოს ინციდენტის მონაწილეა. არ არის სახლში? თქვენ იბრძანდებით? ქართული ოცნების აქციაზე მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მძღოლი გიორგი ლაღიძე პატრულის თანამშრომლებმა დაკითხვაზე წაიყვანეს. მეცხრე არხის კუთვნილი ავტომობილი კი საჯარიმო სადგომზეა გადაყვანილი. გიორგი ლაღიძე ნარკოლოგიურ შემოწმებაზეც იმყოფებოდა და უფრო დაწვრილებით თუ რა მოხდა მეცხრე არხის მძღოლთან დაკავშირებით პირდაპირ ეთერში გიორგი მანჯავიძე ისაუბრებს. გიორგი, რატომ ჩამოართვა ეს მძღოლს ავტომობილი? თორნიკე, შემთხვევა დაახლოებით 5 საათისთვის აეგ ზუსტად ჩემს უკან ამ ადგილზე მოხდა. ჩვენი გადამღები ჯგუფი აქციაზე მისვლა სტილობდა კოსტავას ქუჩის გავლით. სამწუხაროდ არც ერთმა ჩვენგანმა რუსთავ ქალაქი რუსთავი კარგად არ იცის, ამიტომ გამრევლებს ვეკითხებოდით თუ როგორ მომხდარიყავით აქციაზე. რადოსაც ჩვენი მძღოლმა მანქანა უკუსulit დაძრა, ამ დროს ლაშა ნოზაძე ველოსიპედით მოდიოდა კოსტავას ქუჩაზე, იგი შეშინდა და წაიქცა ველოსიპედით. აქვე იდგა პატრულის საპატრულო მანქანა, რომლებიც მოვიდნენ და თავდაპირველად საუბარი იყო იმაზე, რომ მძღოლმა მოძრაობის წესები დაარღვია და ჯარიმა უნდა გამოეწერათ ჩვენი მძღოლისთვის. თუმცა სულ რამოდენიმე წუთში აქ პატრულის რამოდენიმე ეკიპაჟი გამოჩნდა. უნდა აღინიშნოს, რომ ლაშა ნოზაძეს, რომელსაც ფეხებზე, ხელებზე და ასევე თავზე დამცავები ეკეთა, არ ჭირდა საერთოდ არაფერი, მცირე ნაკაცრები ჰქონდა ხელზე. პატრულის თანამშრომლებმა გამოიძახეს სასტრაფო დახმარების ბრიგადა და ასე თქვა დაზარალებული ლაშა ნოზაძე წაიყვანეს რუსთავ ქალაქის საავადმყოფოში. ამის შემდეგ საპატრულო თანამშრომლებმა შემოღობეს შემთხვევის ადგილი. ჩვენი მძღოლი გიორგი ლაღიძე წაიყვანეს დაკითხვაზე. უნდა აღინიშნოს, რომ სანამ დაკითხვაზე წაიყვანდნენ, იგი შეამოწმეს, არ ვიცი როგორ ქვია, ალბათ სიმთვრალის დეტექტორით, რომელმაც აჩვენა, რომ ჩვენი მძღოლი იყო ნასვამი. გამეორების შემოწმებისას დეტექტორმა უკვე სიმხიზლე აჩვენა. დაკითხვის შემდეგ გიორგი ლაღიძე წაიყვანეს, უკვე გადაიყვანეს თბილისში ნარკოლოგიურში, სადაც მას სიმთვრალე არ დაუდგინდა. მთელი ამ ხნის განმავლობაში ლაშა ნოზაძე, ახალგაზრდა, რომელიც ველოსიპედით მოძრაობდა, დაკითხვაზე ყავდათ პატრულს, დაკითხვაზე ყავდათ პოლიციაში. იქიდან გამოსვლის შემდეგ ჩვენ ვეცადეთ, რომ ჩაგვეწერა ინტერვიუ მასთან, რასაც მან საერთოდ კომენტარი არ მოგცა და განუცხადა, რომ მას ძილე დაჟილობები ჰქონდა. უნდა აღინიშნოს, თონიკე, უნდა აღინიშნოს, რომ პატრულის თანამშრომლებს არც კი უცდიათ დაეკითხათ აქაური თვითმფრინველები, რომლებიც საკმაოდ დიდი რაოდენობით იმყოფებოდნენ ამ წუთებში ამ ფაქტის დროს აქ გაშემო. ამის შემდეგ, ამ ფაქტის შემდეგ რუსთავის მცხოვრებებმა, ახალგაზრდებმა თვითონ გამოთქვეს სურვილი, თანაგზნობა გამოუცხადეს ჩვენ გადამღები ჯგუფს და გამოთქვეს სურვილი, რომ ინტერვიუ მოეცათ ჩვენთვის, ჩვენ ეს ინტერვიუები ჩავწერეთ, სადაც ისინი ამბობენ, რომ ველოსიპედი და მანქანა ერთმანეთს არც კი შეხებია და ლაშა ნოზაძე უბრალოდ წაიქცა შიშისგან. ჩვენ ეს მასალა ყველაფერი გადაღებული გვაქვს სამწუხაროდ, ძლიერი წვიმის გამო ჩვენი აპარატურა დაზიანდა და ამ მასალას ჩვენ ვერ გაწვით ეთერში.
ამის შემდეგ ჩვენ პატრულის თანამშრომლებს ჩვენს შევთავაზეთ თანამშრომლობა და მოუთხოვეთ რომ ჩვენს დავეკითხეთ რა ზეც მათ უარი განუცხადეს და მიზეზე დაგვისახელეს ის რომ თუ გამომძიებელი ჩათვლილა საჭიროდ მხოლოდ მაგ შემთხვევაში დავკითხავდნენ სულ რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ლაშან ოზაძეს ასე თქვა დაზარალებულს ავაკითხეთ სახლში და მისი მშობლები ჩავწერეთ მინდა ბოდიში მოუხადოთ მისი ოჯახის წევრებს ჩვენ ფარულად მოგვიხდა მათი ჩაწერა და ამასალას უკვე მოგვიანებით მოგაწვით ეთერში სადაც ოჯახის წევრები ამბობენ რომ მათ პრეტენზია არ აქვს და მათი შვილი უბრალოდ შიშის გამო წაიქცა აი ეს იყო სულ რაც მოხდა ამ წუთებში მადლობა გიორგი კლავ დაკითხვაზე იმყოფებოდა მადლობა გიორგი პირდაპირ ეთერში გიორგი ბანჯავიძე საუბრობდა გლდანის მერვე საპყრობილეში 10 დღის წინ 20 წლის გიორგი ბალიაშვილი გარდაიცვალა გარდაცვალების ოფიციალურ მიზეზად გულსის ღზარხვთა უკმარისობას ახლდება თუმცა უფლებადამცველის ნანა კაკაბაძის თქმით 20 წლის გიორგი ჯამრთელი იყო გაურკვეველი მიზეზის გამო საპყრობილეში 10 დღის განმავლობაში პატიმრის გარდაცვალების ფაქტს არ სადასტურებდნენ და არც უარყოფდნენ ნანა კაკაბაძე აღნიშნავს რომ გარდაცვლილს ყურის უკან ორი წერტილი ემჩნევა ანალოგიური წერტილი ემჩნეოდა საპატიმროში ერთი თვის წინ გარდაცვლილს მიხეილ ბაზაზიანს უფლებათა დამცველი ეჭვობს რომ ეს ელექტროშოკის კვალია 20 წლის გიორგი ბალიაშვილი ობოლი იყო ის სასჯელს ქურდობის ბრალდებით იხდიდა ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი რომ ის გარდაცვლილია სწორედ ცემის წამების და ღირსების შემოლახავი მოპყრობის შედეგად და არა გულსის ღზართა უკმარისობით ინვერსით რომელზედაც თვითონ საუბრობენ დღესდღეობით ამ ეჭვის საფუძველს იძლევა ის რომ როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი მასაც ისევე როგორც მიხეილ ბაზაზიანს რომელიც ასევე რუსთაველი იყო წარმოშობით და მისი გარდაცვალებას ის იყო 21 წლის და ზუსტად 1 თვის წინ გახდა მისი გარდაცვალება ცნობილი მას ურთან აღენიშნებოდა ორი წერტილი რაც სავარაუდოდ გვითხრეს რომ დენის ანუ შოკ ელექტროშოკის გამოყენების კვალი უნდა ყოფილიყო საქართველოს პრეზიდენტი დღეს ბახმაროს სტუმრობდა ღონისძიებაზე რომლის ფარგლებში პრეზიდენტმა ახლა დაშენებული სასტუმრო გახსნა ადგილობრივებმა მცხოვრებლებმა დასწრება ვერ შეძლეს ხოლო ჟურნალისტებს პრეზიდენტის ვიზიტის გაშუქების საშუალება პრეზიდენტის დასვამ და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა არმისეს როგორც გურულები ამბობენ წლევანდელი ბახმარობა ხელისუფლებამ წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილად გადააქცია რადგან სახელისუფლებო აქციას პარტიული აქტივისტების გარდა ადგილობრივი მოსახლეობა არც დასწრებია ბახმაროში პრეზიდენტის ვიზიტის გაშუქების შესაძლებლობა ჟურნალისტებს არ მიეცათ. გაზეთ გურიანიუსის ჟურნალისტის ნატო გოგელიას განცხადებით, პრეზიდენტის დაცვა მას განუცხადა, რომ მოსახლეობასთან შეხვედრა დახურულია. დაცვა არასად არ მოგცა ჩვენ კადრების გადაღების საშუალება, პრაქტიკულად ვიღებდით ჩვენ კადრებს და ყველაზე საოცარი რაც იყო, ის იყო ბახმაროს შემოსასვლელი, სადაც წერია მე მიყვარს ბახმარო და ადამიანებს სურდათ შემოსვლა, თუნდაც ქართული ოცნების მაისურები შემოსვლის საშუალება არ მისცეს. ტრადიციულ დოღზე დასწრების საშუალება არ მისცეს ქართული ოცნების წევრებსაც. ისინი საგანგებოდ მობილიზებულმა სპეცრაზმა ტერიტორიაზე არ მიუშვა. პოლიციელი მოვიდა, ალბათ უბრალოდ არ ვიცით და სხვა პოლიციელებს დაავალა რომ მოიყვანეთ, მანქანა ჩასვიდეს ამ რა. არც არაფერი აუხსნიათ საერთოდ. არაფერი არ უბრალოდ რო ჩაქსვეს მანქანაში წაგვიყვანეს. ვთხოვდით აიხსნათ რის გამო რა მოხდა რა დავაშავეთ, მაგრამ არა. 1 საათი გვაყურებდეს აი აქ სადაც მე მიყვარს ბახმარო აწერია. გვაყურებინეს იმას რომ ხალხს როგორ არ უშვებდნენ. სწორედ ეს გახლავთ სასტუმრო, რომელიც პრეზიდენტმა ბახმაროში გახსნა. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ ეს მორიგი პიარ აქციაა, რადგან წლევანდელ ღონისძიებაზე მათ დასწრების საშუალება არ მიეცათ. იგრძნობა, რომ აშკარად პოლიტიკური სახე ეძლევა ამ ყველაფერს. აი ამდენი ხალხი ესეთი გადაცმულ ფორმებში და აიცი, წითელი ფერი ჭარბობს აშკარად. ლევანდელ დღე ჩვენ მომთავრობამ ნაციონალური მოძრაობის ზეიმად აქცია. ქემანდელი დღე და რაღაც 5 წუთიანი ცერემონიალი ჩატარდა, მე მგონი ხალხი არც ყოფილა. მოსული და რა მეტი რა უნდა გითხრათ. მე პირადად არ დავსწრებია, იმიტომ რომ არ მომეცა შეშლება შევსულიყავი. პრეზიდენტმა ბახმაროს რეაბილიტაციის დავალება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს რამაზ ნიკოლაიშვილს მისცა, რომლის ფარგლებშიც დაბა ბახმაროში კიდევ სამი სასტუმრო უნდა აშენდეს.
Presperisualeba, same bisakatedrot, adzarshi, dresasaltan, dakashrebit, sakatos, katalogos, patriarch, mozmindes, madontares, malia, meorem, sam, toliturgia, ravlina. Presualeba, moguit, miguit, tepsimazurum, tis, madlita, that's alubit, huelamda, isualos, peribzana, patriarchum. Tresminda Saharabidanis, adglitai, kitresa, that's taborism, tazu, please, perisualebazia, motrobili. Presualebis, dresasaulu, please, udides, torment, dresasaltagan, ertia, andresu palma, taborism, taze, sam, mozikulis, petres, yakobisada, yuanesina, sheperisuala. Ovels, taborism, taze, خیلولی سستاولی ترم دیاغه سولی بامتاز خروب بلیاد گیبا როდესაც მოციქულები წმინდა პეტრე და ძმები იაკობი და იოანე ზებედეს ძენი მაცხოვრა თაბორისთაზე აიყვანა მაწინაშე ფერიცვალა გაბწინდა ღვთაებრივი ნათელი და არა ეს ეშლებათ შექმნილი ჰაერით და ამის ნათლის მხილველნი ღვთაებრივი ნათლის მხილველნი გახდნენ ღირსნი გახდნენ მოციქულები უსურვებთ საქართველოს განახლებას, განთლიანებას, სიმშვიდეს, ბედნიერებას. ფერიცვალების დღესასწაული არის უდიდესი დღესასწაული მთელი მართლმადიდებლური სამყაროსთვის. ეს არის დღე, როდესაც უფალი ვიხილეთ თავისი ბრწყინვალებით. უბრალოდ მოციქულებმა იხილეს და დღეს ჩვენ ვინც მარხულობთ და ვლოცულობთ, გვაქვს ბედნიერება, რომ კიდევ ერთხელ შევიგრძნოთ ეს დღესასწაული. Muslimanuri Samqaro ki Ramazan Bayrams aghnishnobs religiur dghesasauli aghnishnes dghes Khulos rayonis Sopel Khorjomshi. Adgilobruebis salotsavshi dilis 5 saatze sheikrebnen khulovelebs Bayrami Levan Vashalomidzemas miulotsa. Chven vaketeb imistvis rom es aris traditsiuli. Chven kdrebis surs mitsvalebulebis surs rom tsavides amkhalvis suni. Ratkma unda amkhalvas rotsa moukhalav. Shignit vaketeb tis karaks. Ხალა რამაზან ბაირამის დღესასწაულზე ახლობლების საფლავზე გასატანი მთავარი კერძია. სოფელ ქერლებში მცხოვრები ქედელიძეების ოჯახი ნათესავებთან ერთად მიცვალებულების სულებს ამგვარად მიაგებს პატივს. ამითის ჩვენ კდრების მიცვალებულების სულები დაგვინახავენ, დაგულოცავენ, ოჯახებს დაგვილოცავენ, ჩვენც დაგულოცავენ და ამით ჩვენ ბედნიერები ვიქნებით. დღესასწაული დღეს ბათუმშიც აღნიშნეს. მეჩეთში მრევლის სალოცავად დილის 5 საათზე შეიკრიბა. ძალიან მნიშვნელოვანი ბაირამია, რამაზან ბაირამი ქვია ამას. მერთმა დაგლოცოს თქვენც, ჩვენც, ყველა საქართველოს, ყველა მუსლიმან ხალხს. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს ამთვის დასრულების დღესასწაული, რამაზან ბაირამის დღესასწაულს აღნიშნავს მუსლიმი მრევლი. საზეიმო ლოცვა საჯარის მთავრობის თავმჯდომარე ლევან ვარშალომიძეს დაესწრო. მას მუფთმა მეჩეთის შეკეთებაში გაწეული დახმარებისთვის მადლობა გადაუხადა. Დავრობა და ხალხი ყოველთვის ერთად ხელი-ხელ ჩაგედებული ბევრამის გავაკეთე. კიდევ ერთხელ უსურვებ ყველაფერს ჩამწოლებას და დღევანდელ დღესასწაულს და ყველას მოულოდნელობას. უხარია ძა და პატარას, გრიფსა და ობოს ყველა უნდა გავახაროთ. დღეს განსაკუთრებით უნდა მივიდეთ, მიცვალებულების სულები უნდა მოვიხსენიოთ, მას უნდა უკითხოთ წმინდა ყურანი. და მე მინდა დავლოცოთ დღევანდელი დღის მადლით საჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო საქართველო. ბათუმში ლოცვის დასრულების შემდეგ ვარშალომიძე ხულოს რაიონის სოფელ ხორჯომს ეწვია. ხულოში მუსლიმან მრევლს დღესასწაული კოალიცია ქართული ოსნების დეპუტატობის კანდიდატმას მიულოცა. მუსლიმანურ საზოგადოებას დღეს განსაკუთრებული დღე აქვს, მინდა მიულოცო ბაირამი აქ მთიდან, ხორჯომიდან უსურვო წარმატებების იკეთეს სიხარული და სიმართლის გზაზე სიარული მინდა უსურვო. რამაზანის დღესასწაულს წინ ერთვიანი მარხვა უძღოდა. ძლიერი წვიმის და სეტყვის შედეგად თბილისში რამდენიმე უბანი დაიტბორა კახეთის გზატკეცილზე, მესამე მასივთან წყალი გზის სავალ ნაწილზე გადავიდა. ის გამოც მოძრაობა გადაიკეტა. დატბორილი იყო ქუჩები მოსკოვის პროსპექტზე, სადაც საცხოვრებელ სახლებში შევიდა წყალი. წვიმის შედეგად დაიტბორა ორთაჭალაში გორგასლის მოედანის წყალი, პირველ სართულზე მდებარე მაღაზიებსა და აფთიაქებში შევიდა. ამ დროისთვის საგანგებო სიტუაციების სამსახურის ბრიგადები მუშაობენ კახეთის გზატკეცილზე. წყლისგან უკვე გაწმენდილია გორგასლის მოედანი. არ წავდა კედლებს. მაღაზიის კედლებს, აი იქაც შედიოდა და აჩერებდნენ. ხუნის მაღაზიაში, პადიესში შევიდა იქ. კალმა მომაკდოზე. პატარა ბაკალავრო. აი დაბაკდოზე. ყველა აი შულებს გებძებ თუ იტყვებო.
აი ამე გვერდზე. მერე გავასწორებ ცოტა, აი ხიდა პირდაპირ დავამაგდო წყალს. ძლიერმა ნალექმა გადაუარა ქალაქ თბილისის ისანი სამგორის რაიონს, ძირითადად დაიწყო რა სავალი ნაწილი, სადაც ამ ეტაპზე მიმდინარეობს განწყვეტილი სამუშაოები, ადგილზე მუშაობს მერის ყველა შესაბამის სამსახური, ნაპოვნია ის ადგილები, სადაც მოხდა გაჭედვები სანიაღურის მოწყობილობების, გაწმენდილი ეტაპობრივად ვიდის წყლის გადინება. ორთვიანი დუმილის შემდეგ ჯულიან ასანჟის საზოგადოებაში პირველად გამოჩნდა პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების შემდეგ ვიკილიქსის დამფუძნებელმა ლონდონში ეკვადორის საელჩო საივნიდან ბრიფინგი გამართა. ჯულიან ასანჟი ბარაკ ობამას სიმართლის მხარეს დადგომისკენ მოუწოდებს. საელჩო საივანი დაპატიმრების ასაცილებლად შეირჩა. ჯულიან ასანჟის სიტყვის გამოსვლიდან რამდენიმე მეტრში მობილიზებული იყო პოლიცია. იმ შემთხვევაში თუ ვიკილიქსის დამფუძნებელი საელჩოდან ერთნაბი შეგადმოდგამდა, მას დააპატიმრებდნენ. აცუციან გამოსვლაში ჯულიან ასანჟმა იმსაფრთხეების შესახებ ისაუბრა, რომელიც მისი განცხადებით სიტყვის თავისუფლებას ემუქრება. მიმართავ პრეზიდენტ ობამას. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ვიკილიქსის წინააღმდეგ დაწყებული უდიანებზე ნადირობის კამპანია უნდა შეწყვიტოს. ვიკილიქსი ჩვენი საზოგადოების სიჯანსაღისა და გამოხატვის თავისუფლება არის. ისაფრთხის წინაშე დგას. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს მომენტი. ამერიკის მთავრობა არჩევანის წინაშია. ის დემოკრატიულ ღირებულებებს დაუბრუნდება, რომელიც დააფუძნა, ან ჩვენ ყველას საშიშ გარემოში ჩაგვითრევს, სადაც მოქალაქეებს სიჩუმესა და სიბნელეში ჩურჩული მოგვიწევს. ასანჟის ადვოკატის განცხადებით ვიკილიქსის დამფუძნებელი თავისუფლების სიმართლისა და ადამიანის უფლებებისათვის ბრძოლას აგრძელებს. ჯულიანს მებრძოლი სული აქვს. თავშესაფრის მინიჭების გამო ის მადლობას უხდის ეკვადორის მოსახლეობას და პრეზიდენტს. ის მოითხოვს პატივისცემ მის და ვიკილიქსის უფლებებს. ასანჟი დანებებას არაპირებს. ეკვადორმა ჯულიან ასანჟის პოლიტიკური თავშესაფარი 16 აგვისტოს მიანიჭა. გადაწყვეტილებას დიდ ბრიტანეთში უკანონოდ აფასებენ. იაპონიასა და ჩინეს შორის ტერიტორიული დავამწვავდება ანტიიაპონური საპროტესტო აქციით შეხვდნენ ჩინეთში სადავო კუნძულ სენკაკუზე იაპონელების მიერ დროშის აღმართვას. აქციის მონაწილეები იაპონიის დროშებს წვავენ და პეკინისგან მოითხოვენ შეჩერდეს სადავო კუნძულზე იაპონელების გადაყვანა. შეგახსენებთ, ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ბოლო ორი კვირა დიპლომატიური ომია გაჩაღებული. კუნძული აღმოსავლეთ ჩინეთის საზღვაში მდებარეობს, რომლის მიმდებარე ტერიტორიაზე გაზის საბადოებია. ძირს იაპონიის იმპერიალიზმი, ჩვენ დავიცავთ კუნძულს ტოკიოს აგრესიისაგან. ჩინეთის 1,300,000,000 მოსახლეობა უნდა გავერთიანდეთ, რათა იაპონიის კუნძულის ანექსის საშუალება არ მივცეთ. ჩრდილო კავკასიაში მომხდარი ტერაქტების შედეგად დაღუპულთა და დაჭრილთა რიცხვი გაიზარდა რამდენიმე საათის ინტერვალით. დაღესტანსა და ინგუშეთში ორი თავდასხმა მოხდა. შეიარაღებულმა ჯგუფებმა იერიში მეჩეთისა და პოლიციის საგუშაგოებზე მიიტანეს. დაღესტანში ქალაქ ხასავიურთის მეჩეთს ცეცხლი გაუხსნეს. ტერაქტი ღამის ლოცვის დასრულების შემდეგ მოხდა. თავდამსხმელებმა ერთი ბომბი ააფეთქეს. სიმძლავრე 30 კილოგრამი ტროტილის ეკვივალენტი იყო. მეორე ბომბის გაუნებელყოფა სამართალდამცველებმა სპეციალური რობოტის გამოყენებით მოახერხეს. საავადმყოფოში 8 დაშავებული მოიყვანეს. სამ მათგანს ინტენსიური მკურნალობის კურსი უტარდება. ორი დაჭრილის მდგომარეობა ძალიან მძიმეა. თავდასხმის დროს მეჩეთში 50 ადამიანი იმყოფებოდა. მორწმუნეებს ლოცვა ახალი დასრულებული ჰქონდათ, როცა სპეცრაზმის ფორმაში ჩასულმა პირებმა ცეცხლი გახსნეს. ლოცვა ახალი დასრულებული ჰქონდა და საუზმისთვის ემზადებოდით. გარშემო 50 ადამიანი იყო. როგორც კი საჭმელად დავსხედით, კარი გაიღო და ავტომატური შაშხანებიდან სროლა დაიწყეს. ნიღბიან ტერორისტებს სპეცრაზმის შავი ფერის ფორმა ეცვათ. მეორე ტერაქტი ინგუშეთში მოხდა. კამიკაზე ტერორისტის იერიშს 8 ადამიანი ემსხვერპლა. დაჭრილია 15. აფეთქება მოხდა ჩეჩნეთისა და ინგუშეთის საზღვარზეც, სადაც სამართალდამცველები ქვეით და საწინააღმდეგო ნაღმზე აფეთქდნენ. ბაშარ ასადი ლოცულობს რამადანის დღესასწაულის დასრულებას. სირიის პრეზიდენტმა დამასკოს მეჩეთში აღნიშნა. მთავრობის წევრებთან და სასულიერო ლიდერებთან ერთად ბაშარ ასადმა რელიგიური რიტუალი შეასრულა. ლოცვის პარალელურად ასადის არმია მიერიში მიიტანა ქალაქ ილდიბზე. საავიაციო და საარტილერიო დაბომბვა 9 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 2 მცირეწლოვანი ბავშვი შეეწირა. თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრს ქვები დაუშინეს. შემთხვევა ქვეყნის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში ქურთები დასახლებულ ქალაქ ჰაკარიში მოხდა. ნაიმ შაჰინი რეგიონში უსაფრთხოების ძალების ჯარისკაცებს რამადანის მისალოცად ეწვია. ქალაქში მინისტრის გამოჩენა ადგილობრივებმა გააპროტესტეს. მომიტინგეების შესაჩერებლად პოლიციელებმა ჰაერში ავტომატური იარაღიდან გაისროლეს. დემონსტრანტების წინააღმდეგ კი წყლის ჭავი და ცრემსადენი გაზი გამოიყენეს.
ჯგუფი დიაბოლო თბილისში პირველად ქართველი მაყურებლისთვის ფრანგული ჯგუფის საქართველოში კონცერტებს გამართავს. 7 მუსიკოსისგან შემდგარი ინსტრუმენტარული ანსამბლი, რომლის ერთ-ერთი წევრი ქართველია, ახალი რეპერტუარით დღეს ნანტის სკვერში შეკრებილი საზოგადოების წინაშე წარსდგა. ფრანგული ჯგუფი, რომელიც 20 წელზე მეტი ევროპის სხვადასხვა ქვეყნების ტრადიციულ მუსიკას მღერის, ქართული ფოლკლორით დაინტერესდა. დიაბოლო ორი კვირის განმავლობაში კონცერტებს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში გამართავს. ფრანგული ჯგუფი, რომელიც 20 წელზე მეტია ევროპის სხვადასხვა ქვეყნების ტრადიციულ მუსიკას მღერის, ქართული ფოლკლორით დაინტერესდა. დიაბოლო ორი კვირის განმავლობაში კონცერტებს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში გამართავს. მოყარული ვარ, რომ თბილისში ვიმყოფები. ეს კონცერტი ჩვენი ორი ქალაქის მეგობრობის ნიშნად იმართება. აქ 8 კონცერტი გვექნება. თბილისში 5 საღამო გამოვა. რაც შეეხება ჯგუფს, რთულია მის შესახებ მოკლედ მოყვე. მრავალი წლის განმავლობაში ბევრი ქვეყნის აუდიტორიის წინაშე გამოსულ ვართ. ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარს მუსიკა და სწორედ ამ სიყვარულმა შეკვრიბა. საქართველოში პირველად არ ვარ, საქმიანი ვიზიტით მიწევდა აქ ადრე ჩამოსვლა. ძალიან მიყვარს თქვენი ქვეყანა, აქაური ხალხი, ღვინო და ჭაჭა. პოპულარული ჯგუფი ნანტიდან, რომელიც მოყვარული მუსიკოსებისგან შედგება, ნანტის სკვერში დღეს ირლანდიურ, ებრაულ, ბერძნულ, ფრანგულ და ქართულ ფოლკლორს უკრავდა. მე დიდი ხანია აკორდეონზე ვუკრავ. ძალიან მიყვარს ეს ინსტრუმენტი, რადგან ის ადამიანებს ცეკვის განწყობაზე აყენებს. ბევრ ადამიანს ვასწავლე კიდეც აკორდეონზე დაკვრა და ამით ვამაყობ. დიაბოლოში სულ 7 მუსიკოსია, ერთ-ერთი მათგანი ჯგუფს შარშან შეუერთდა. მე ერთი წელია რაც აქ ამ ჯგუფში ვარ. დანჩი წავედი სასწავლებლად და შემდეგ ისე მოხდა, რომ გავიცანი ეს ადამიანები, ძალიან მოეწონათ ჩემი შესრულები ამღერის სიმღერები და ამიყვანეს ჯგუფში. როგორც მუსიკოსები ამბობენ, ქართული სიმღერების შესრულება საკმაოდ რთულია, თუმცა დიდი სიამოვნებით უკრავენ. მსოფლიოს ხალხთა ფოლკლორულ სიმღერებს დიაბოლო ხვალ გორში დაუკრავს. შემდეგი კონცერტი ქუთაისში იგეგმება. დასკვნითი საღამო კი 26 აგვისტოს ბათუმში გაიმართება. დღესთვის სულ ეს იყო. მე მომავალ შეხვედრამდე გემჩნდება. დახმარება.